ხარჯებას. Ძალზედ მნიშვნელოვანი არის დისხედები, დისშენიშვნების ინიციატივები და ეს რეკომენდაციები, რომელიც მოდის ადგილებიდან, სწორედ ამიტომ ჩვენ დღეს ვატარებთ შეხვედრას უშუალოდ ბათუმში, ყველა იმ დაინტერესებულ ადამიანთან, ყველა დაინტერესებულ ორგანიზაციასთან, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის 2012 წლის ბიუჯეტი, ყველა ეს პროექტი, რომელიც იქნება დაფინანსებული. ჩვენ უნდა მოვისმინოთ წინადადებები, შენიშვნები, პრობლემები, რომელიც სამწუხაროდ არის საზოგადოებაში, ნამდვილად ჩვენს ქვეყანაში, და შემდეგ აი ამის გათვალისწინებით უნდა მოხდეს 2012 წლის ბიუჯეტის შედგენა.